გამარჯობა. იცი? როცა მე და დედიკო ერთად ვართ, ძალიან ბედნიერები ვართ. ყველაფერი ფერადი და ძალიან ლამაზია. ბავშვი რომ გაჩნდა, სამშობიაროში თოფი გაისროლა. ოი, რა სიძახე. ისე შენა, მარტო ჭამის დროს უნდა გააღოპირე რა. სულ არ ახარ მაგ შაურმის ხელას, ან ჩაგდის ამდენიში ჩემისა შენა. რომ მაგრად მევასება ნახო. ბიჭო, რა ეკატერინე მეორესავი ჩემთან ხარ, ადე. გარაქიანი პური გიდა ბიჭო. 12 წელი სტეპანაკერტში ებაზე პატარა ოთახში ვცხოვრობდი რა. როგორ გავიდა ეს ვერ გავიდი. შენ მევასებ მაგრად. ხო, მერე? მე? არ მევასებ რავი. 18 აპრილიდან ყოველ შაბათს საღამოს 9 საათზე სერიალი ტახი მახო რუსთავში მეოთხე სეზონი. აღარ გიყვარვარ? TVC-ზე.